საწოლო დრო დაგმაყოფილდა. დილით დაგვინიშნა მარშრუტკა. ამ მარშრუტკას ჩვენი სკოლის აღსაზრდელები მიყავს მხოლოდ დილით. ნაყოფილები ვართ, მაგრამ იქ და რო არ მოყავართ. ეგრე ამბობს 10 ლიტრ სალი არ გამჭირდება. მეტეხის დევნილთა ჩასახლების ბავშვები მიყავთ სოფელ მეტეხში, მდებარე პირველ საშუალო საჯარო უკაცრავად სკოლაში. დაახლოებით 1 კილომეტრზე მეტია. და იმის გათვალისწინებით, რომ ხანწვიმა, ხანსუდიამინდია და ბოლო დროის მოვლენები ბავშვების დაკარგვებთან დაკავშირებით, ჩვენთვის სასურველი იყო და აუცილებელიც, რომ მარშრუტკა დანიშნულიყო. რეპორტაჟის გასვლის მერე მოვიდა ჩვენი ადგილობრივი გამგეობა, ბატონის სოსო მარღიშვილი და მოაქცია ყურადღება ისევ მაგან. 11 მანქანა ამოიღეს, 11 მანქანით გაიწმინდა. სოსო მარღიშვილი ადგილობრივი მეტეხის გამგებელია და ძალიან დიდი პატივი ხვდა ამ პიროვნებამ. ის სახსრებით გააკეთე. რა გააკეთეს, მოვიდნენ და 11 მანქანა ამოიღეს, ამოწმინდეს, ამან შეღავათი მისცა იმასაც და იმ ბასეინსაც და ჩვენ რა თქმა უნდა პირველ რიგში. და გვითხრეს, რომ საიდანაც ხართ, თქვენი გამგეობიდან უნდა გაკეთდეს ესენი. 100 მანქანა მაინც არის ამოსაღები. აქ თანხასთან არის დამოკიდებული დაკავშირებული ყველაფერი. თუ არ ამოსუფთავდება ამ ზამთრის პერიოდში შემოდგომით, სამთავში უკვე აღარ შეუძლებელი გახდება აქ კანალიზაცია. ჩვენ იმიტომ არ ჩვენ იმით არ გვითქვია. იმიტომ ვთქვით, რომ წუხდებოდით ნამდვილად. შეიძლება ბატონმა გოჩიტაშვილმა არ ციცოდე ეს ამბები ახლა. ჩვენ რაკიღა ტელევიზია მოვიდა, ვთქვით, ჩვენი გასაჭირი და. ჩვენ შეწუხლე ვიღა, შეიძლება ვიღაცას წეწყინა, მაგრამ ჩვენ შეწუხლე ვიღა ძალიან, რა ვქნათ. თვითონ გომის მოსახლეობა გვაწუხებდა, სუნედგა ძალიან რაღაცაო და რაც იყო ჩვენი სატკივარი, ეს ყველაფერი გაგედა, ეშველა ჩვენ საქმესა. დიდი მადლობა ყველას. Ha ha ha!